informația s-a însăcurit pe dăpere tăși gândul sub smușau, bătătări să aflu samze studiul așit cu entuziasm tăsani care smușau. Snobilic de barom să hamzi po audit ce cartul iot nebis lidere biarien dăbare bule bigam udzeh bis mize zijeri se vut snobia coaliției stevra bi audit și nu bastan am drum de armi solan. Ikim copa bătșoani corespondent ime de dar salia romosat gamoșo bis mslolo bisas pir dăpere eterșe chaftaut. Manem de kit risuam tavari teme bi. Am tot epși parlamentan telecompania maestros acția it. Reba televizii stanem șomle bi mati cutnele magram da gada rebuli satelituri antene bis dăbrune basit hoen. Acția suert te bian schva media sa șole bi matchoris met. Ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები. Მალხას ჭკადუა გააშუქებს საკანონმდებლო ორგანოსთან დღეს დაგეგმილ აქციას, თუმცა მანამდე ის პირდაპირ ეთერში ჩაგვართვება. Მალხას დაიწყო თუ არა უკვე აქცია და რა მოთხოვნებით არიან მოსულები ჟურნალისტები. შეკრებილები არიან ტელეკომპანია მაესოს თანამშრომლები, ისინი აქ როგორც ხელმძღვანელობასთან ერთად, თავარი მოთხოვნა, რასაც ტელეკომპანია მაესტრო აყენებს, ეს არის მოგვეცით უფლება მივაწოდოთ ხალხს განსხვავებული ინფორმაცია, ეს არის მათი მთავარი მოთხოვნა დღევანდელ აქციაზე, რომელსაც დღეს სავარაუდოდ შემოვერთება სამოქალაქო სექტორის დიდი ნაწილი, საუბარია არასამთავრობო ორგანიზაციებზე, კამპანია ეშენგ ეხება და სხვადასხვა კოალიციებზე, რომლებიც მუშაობენ როგორც ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით, ასევე მედიის თვალსაზრისით. ჩვენ საშუალება გვაქვს მაესოს თანამშრომლების პოზიცია უშუალოდ მათგან გავიგოთ. ჩვენს გვერდით ეხლა იმყოფება მაესოს ერთ-ერთი ტოკ-შოუს არგუმენტების წამყვანი თეა სიჭინავა, რომელსაც მე რამდენიმე შეკითხვას პირდაპირ ეთერში დაუსვამ. თეა, თუ შეგიძლიათ განავრცო თქვენი მოთხოვნები, გავწოდ თქვენი განცხადებას, მაგრამ რა შეგიძლიათ დამატებით უთხრათ მეცხრე არც მაყურებელს დღევანდელ აქციასთან დაკავშირებით? ჩვენთვის მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოხვედით და აშუქებთ ამ ყველაფერს, იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის ალბათ ორი ჟურნალისტის ინტერესის სფერო, იმიტომ რომ ნებისმიერ ჟურნალისტს, მათ შორის თქვენს, რომელსაც პრობლემები გაქვთ ასევე გავრცელებასთან დაკავშირებით და ჩვენ შეიძლება ითქვას ასე ვთქვათ, ერთნაირი მდგომარეობა გვაქვს, ცოტა გაცილებით ცუდი მდგომარეობა თქვენი მხრიდან, მაგრამ ნებისმიერ ჟურნალისტის ინტერესის სფეროს წარმოადგენს ის, რომ მაყურებელს მიეწოდოს ის, რასაც ჟურნალისტი ქმნის ყოველდღიურად. ეს ძალიან შრომატევადი საქმეა. ჩვენ ჟურნალისტები ყოველდღიურად ვმუშაობთ იმისთვის, რომ მაყურებელმა მიიღოს ის, რასაც ჩვენ ყოველდღიურად ვქმნით. ამიტომ სრულიად გასაგებია ალბათ მაყურებლისთვის, რატო ვითხოვთ ჩვენ, რომ ხელი არ შეგვეშალონ იმაში, რაც ჩვენ წამოვიწყეთ, ანუ იმ სატელიტური თეფშების დარიგებაში, რისი სურვილიც გვაქვს ჩვენ და რისი უფლებაც აქვს თითოეულ მოქალაქეს მიიღოს ინფორმაცია. ჩვენ ამ განცხადებაში სხვათა შორის ვასრულებთ ერთ საკმაოდ ჩვენთვის ყურადსაღები და ასევე ყურადსაღები ფრაზით ხელისუფლებისთვის, რომ ინფორმაციის შეზღუდვა მავნებელია ეს დამჯერეთ მეკობრებო. ერთი კითხვა მინდა დაგვიშოთ, გუშინ გავცხადა შინაგან საქმეთა სამინისტროს ოპერატიული მასალა, სადაც არ არის ნამდვილად მითითებული არც გადაღების თარიღი, არც გადაღების ადგილი. რამდენად დამაჯერებელი იყო ის მასალა, რაც გუშინ საოფიციალო უწყებამ წარმოადგინა იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ანტენები, რომელიც განკუთვნილი იყო მაესტროსთვის, არა მაესტროს, არამედ გლობალ კონტაქტ კონსალტინგს ეკუთვნის. პირველ რიგში მე ესე ვიტყვი, მე ხა ვილაპარაკე მასში როგორც მოქალაქე და არა როგორც მაესტროს თანამშრომელი, იმიტომ რომ მაესტრო ამ მისმა დაფუძნებლებმა და ხელმძღვანელობამ ამის შესახებ არაერთი ოფიციალური განცხადება და საჯარო განცხადება გააკეთეს. მე როგორც მოქალაქეს არ მყოფნის ის მტკიცებულება, თუ შეიძლება ამას მტკიცებულება ეწოდოს, რაც წარმოადგინა გუშინ პროკურატურამ მტკიცებულების სახით, იმიტომ რომ არ არის არცერთი დამაჯერებელი ფაქტი იმისა, რომ ვიფიქროთ, რომ ყველაფერი ამის უკან დგას თვალთმაქსური გარიგება. და ზოგადად რაც ხდება მაესტროსთან დაკავშირებით, ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც მას ხელი ეშლება და არ ეძლევა შესაძლებლობა უფრო სრულფასოვნად იმუშაოს. აი ეს გვაფიქრებინებს, რომ ეს იყო ხელოვნური ყველაფერი იმისთვის, რომ ხელისუფლებას ან გარკვეულ ძალებს ყოველ შემთხვევისთვის აქვთ იმის შიში, ან ერიდებიან იმას, რომ მოქალაქეებმა უფრო ფართო სპექტრით არ მიიღონ ალტერნატიული ინფორმაცია. ეს არის პრობლემა, მე ესე ვფიქრობ. დიდი მადლობა, მე მეცხრე აღის მაყურებელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში მეცხრე აღის კითხვებს ვასრულებდა გადაცემა არგუმენტების ავტორი და წამყვანი თეა სიჭინავა. რაც შეეხება აქციას, ის როგორც ხედავ, სულ რამდენიმე წუთია დაიწყო. აქ მაესოს თანამშრომლებთან ერთად მოსულები არიან სხვა გამოცემები, ჟურნალისტები, როგორც მათ მხარდასაჭერად, ასევე აქციის გასაშუქებლად. რამდენიმე წუთში მათ შეუერთდებიან სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები, საუბარია კამპანია ეშენ ეხებას მონაწილე და სხვა კოალიცია, სხვა არასამთავრობო და კოალიციაზე, რომლებიც მუშაობენ ამ თემებზე. მე შეგახსენებთ, რომ პროტესტი გამოწვეულია იმის გამო, რომ ტელეკომპანია მაესოს კუთხელი 8000 ანტენა დაყატაღებული ამ დროისთვის საბაჟოზე და მაესოს არ ეძლევა იმ პიარ კამპანიის განხორციელების უფლება, რომელიც საშუალებას აძლევდა კომპანიას თითო ოჯახში, ვისაც სრულიად ექნებოდა საკუთარი მიმბები, ანტენები დაერგა.
Madlom Malhaze, zic Malhaz, caduada pe dapări chartua, parlamentul din Meșegaxen, pentru maestro Stanem Shomlebi, acție, sacanon de blorganul Stan Ramdeni, mețut este în Daitsko. Jurnalistul etic este carte, iar caralete se incidențe, sastra, pogamuzie, bizdat, treba smoit, hovs carte, iar jurnalista bizdevna, saganga, șosut, odepsta, media zecolis, pacte, biz, ahveta smoit, hovs. Caralete se dapări spire, bișese, heb carte, istorie, bi sagange, bogans, hadeba, sarceleben. Momhtari pacte, idevert, hovada, sturep, som jurnalistem, umzime spirobe, șiuțav, smușauba. Imi smiu, hedeva drum, samokalo, საზოგადოებისა და მედიის წევრები მუდმივად ითხოვენ ხელისუფლების რეაგირებას ჟურნალისტთა მიმართ განხორციელებული ზეწოლისა და ძალადობის ფაქტებზე ხელისუფლება ისევ არ დგამს ქმედით ნაბიჯებს. ეს არის განცხადება, რომელიც დღეს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიამ გავრცელა. შეგახსენებთ, რომ ერთ-ერთი დაზარალებული საბა ციციკაშვილი, რომელიც გუშინ კარალეთში დაშავდა, სწორედ ქარტიის წევრია. Caralitis incidents gmops ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაც სპეციალურ განცხადებაში ნათქვამია, რომ ძალადობრივ აქტებში საჯარო მოხელების მონაწილეობით ასოციაცია შეშფოთებულია. დასახელებულია ხელისუფლების წარმომადგენლის კონკრეტული გვარიც ნაწყვეტი განცხადებიდან. მოქალაქეებისთვის ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფის მიყენებაში ქურთის თემის გამგეობის თანამშრომლის ლევან მაისურაძის მონაწილეობა სავარაუდოდ ხულიგნობის ნიშნებს შეიცავს. ასევე ზოგ შემთხვევაში შესაძლოა გამოიკვეთოს სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებიც. ახალგაზრდა იურისტები შინაგან საქმეთა სამინისტროს მოუწოდებენ სასწრაფო რეაგირება მოახდინოს კარალეთის დასახლებაში მომხდარ ინციდენტზე და დაიცვას მშვიდობიან აქციაზე საზოგადოებრივი წესრიგი. გუშინდელი ფაქტის გამოძიებას მოითხოვს ასევე კოალიცია არჩევანის თავისუფლებისთვის. კოალიციის წევრები ძალადობრივ ფაქტში მონაწილე საჯარო მოხელეების მკაცრად დასჯას ითხოვენ. Caralitsa da muakhloebul archeonebze katolikos patriarchi kidev ert gantskhadebas avtselebs. Imedia sakartvelo archeonebs mshvidat shekhvteba brzana dges utsmindesma da unetaresma sveti tskhovelshi kadagebis dros. Am dros tazarshi sakartvelos prezidentits imqopeboda. Patriarkhma dges kidev ertkhel gaimeora rom qveloperi unda gaketdes rat adamianebma ertmanets dalakhi aresrolon da sheurats mqopeli gantskhadebebit ar mimarton. Ilia meorem imedi gamotkva rom kveqana muakhloebul archeonebs mshvidobianat shekhvteba. Kadagebamde utsmindesma da unetares ma sveti tskhovelshi 12 motsikulis khsenebis dghisadme mizghneli liturgia agamlina. Da qvelaperi unda gavaketot imisatvis rom talakhi ar vesrobot ertmanets. Qvelaperi unda gavaketot imisatvis rom ar vutkhrat iseti sitva რომელიც იქნება ისეთი ძინე მომავლისთვის, რომ გაუჭირდება სახეში შეხედვა. Და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი პრეზიდენტი ამას ყველაფერს გააკეთებს. Მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ დავზრდებთ ჩვენს ვნებებს, ჩვენს თავს, ჩვენს უარყოფით თვისებებს და მშვიდობით შევხვდებით ამ მარცხენებს და მშვიდობით განვითარდება წავა ჩვენი სამშობლო. ღმერთმა დაახლოცა, ღმერთმა დაახლოცა ჩვენ მოხარული ვართ, რომ დღეს ბატონი პრეზიდენტი ჩვენ წამწამები, ჩვენ თანამშრომლები, ჩვენ
Aralitis incidenti moxta tsnobili kanadeli jurnalistis angarishits akhali da aghmoshpotebeli movlena kartu jurnalistikashe ase apaseps Stepan Bandera kartveli reporterebis urtiert dapirispirebis faktebs Banderam dges sakutari ertkveriani monitoringis shedegebi dadoda tkva rom kartul mediashi mdgomareoba shemashpotebelia ghia demokratiis institutma romolshits Bandera shedis jurnalistebis mushaobis dros 8 incidenti daafiksira mat shorisa Aralitchi momxtari gushindeli faktits Georgi Manjavidze moisvina tsnobili kanadeli jurnalist Smirț, tahnist, îngacete boligan, schade pe vidai sa hlapi, da pe reteși ce agortoba, Gheorghe Rogor, ce am tu sari, snobeli banderam, dresa se vei sa obra, egrit o debul mare. Termin, mi-e pasul, hikit, hoze tur atom, schadeba, mascheris, mokmedeba, arceum, ne bișendec, soret, am situ pe vidga moe, maurat, snobeli calade, canadeli jurnalisti, mascheris, principis, daner, goa sa cartoloși, mana se vei agnișna, nu magnișul regulației și mogebas, sa cartoloși, agnișul regulației și mogebas, sa cartoloși, da debita ce pasta, tunca, misiuet, kmit, Es principii arenei dar unde ai cos politizirebuli dar unde ai cos damuki debuli arceune bze amis magali tatki Stepan Banderam sa cutari coechnis magali timoi pana. Jurnalistebs mati profesiidan gamomdinare qolotvis dadzabul situatsiashi uzevt qopna, tuntsa rodesats sakme ekheba mat mimart zaladobas da dashinebis fakts, rats Karaletshi moxta es sva sakitkhia. Iset kveqanashi sadats dedakhalakshi arsebobs jurnalist Anna Politkovskayas kucha jurnalistebis tsinaagmdeg mimartuli brzola ar unda iknas dashvebuli. Meore sakitkhi romozets Stepan Bandera misaobra es aris medis mdgomareoba sakartveloshi man aghnishna rom sakartveloshi medis mdgomareoba shemashpotebelia Stepan Bandera aseve gamoekhmaura Karaletis incidents da jurnalistebze zetsolas da jurnalistebze tavdasmebs man aseve aghnishna rom საქართველოში საკმაოდ ხშირია და აქტიურია ჟურნალისტებს შორის დაპირისპირება და მედია საშუალებებს და თავად ჟურნალისტებს ერთმანეთის სოლიდარობისკენაც კი მოუწოდა. Situation with Muskeri. Ratshe ekheba Muskeris taobaze gamartul debatebs. Kanaduri gamotsilebis chvens kveqanashi amas savaldebulo gavrtseleba ezodeba da ar aks politikuri datvirtva, kholo sakartveloshi saarchevno kanonis natili gakhlavt. Snobili canadeli jurnalisti sa cartuloși, ghia democratis, comitetis motuevit imhopeba, i sa cartuloși medis în dgomareobas, arceunebam de periocida, mișem dgoma da agudeba. Canadeli jurnalisti smerga catebole ganz, ha de pe Gheorghe Manjavidzem gagoatsno. Sam sa huridan politicorii nișnit gata vi supleba devna zețola moschidvis pacte, bitina sa arceuna situația zedresc ideverti angari și daido. Autorii sa martliani arceuna bise de democratii sa artașori sa zogadreba, monitoringi otchiunis daid oda otchivlis da sruda. Autorul m-a dat ghinesrom am periodic sa vara udot politicuri motivit sam sa huridan gata visu pleșvidi adamiani. Aseve gamovlinda mukarise da zeconis cvidmeti. Politicuri nișnit fizicuri angariș sorebis otchi, moschidvis huti, socialuri dahmare bișet cuetis. Aseve administrațiuli pasohes mgeblovis zome bis gamokenebis švidi șeltueva. Amave organizații da curobicine sarčovno da pirebebicine tuebis kangas hoobicini tadat ehtmanetis identuria. Nișnolul na taris gazpili, tala dobre vikmete pe bisa, tirogori taris fizicuri angari soreba, politicuri partiei sa momhrevs shoris, mukari sa da se izolișam tua webi, da si jehles armadgas a sebe politicuri partiei sa activiste pe smimart administrațiului pasuhes gablobi sa me biska mohaneba, macioris administrațiului patim robebi, hvela is tendencia este scargarat șehe, moschidu is pactebs, mimartuli aris otmostat hamedi procent talbat politicuri ca în tieneba, cartuli os nebis activiste bis, da eurebis mimart. Maestro Seda Metzriach, teleecrane bidane, sacroban, schetam TNT, sa informații, centru, informații, sopal, barisa, hosum, schaurebleps, programi, dan, urive, arhis, amoheba, mostroves, amove, centru, monetseme, bit samo, kalko, pormași, chatsmuli, poliții, stanam, șomle, bit tava, digne, ceasule, bit barisa, hoșe. Mostrahleu, bismir, sa informații, centru, stris, gakete, boli, comentare, bidan, irkovarom, maestro da Metzriach, sihșire, bidan, idzule, bit amoare, binesta, gaptrile, som, periodul, momaval, și ce am oțmeben. Satelituri antenebis naţelski aqadaghebe naţelski gasaqidi daxlebidan akroben dghes lilos bazrobidan satelituri antenebi gaitanes tvitmkhilvelebi khvebian rom samokhalko formashi chatsmulma utsnobma pirebma gamqidvelebs antenebi anazghaurebis gareshe chamoartves samkhedroebis daxmarebit saturto mankanaze datvrtes da bazrobis territoria datoves shemtkhovis adgelze misul metskhiarxis gadamgheb jgubs lilos bazrobaze antenebit movaçre magaziebis umravlesoba daketeli daxta magazis mepatronebi momxtars aradasturoben da tepshebis simtsivis მიზეზად არასავაჭრო დღეს ასახელებენ. Ამ დროისთვის ლილოს ბაზრობაზე სატელიტური ანტენები მხოლოდ რამდენიმე მაღაზიაში იყიდება.
Კოლობა თუ თვითმკვლობა ჯარში კიდევ ერთი ჯარისკაცი გარდაიცვალა ცოტა ხნის წინ. ცნობილი ხდება, რომ თავდაცვის სამინისტრო ამ ფაქტთან დაკავშირებით ოფიციალურ განცხადებას არცელებს. სამინისტროს ცნობით სამხედრო პოლიციამ საქმის გამოძიება უკვე დაიწყო. დაწვრილებით ინფორმაციას კი უწყება გამოძიების დასრულებისთანავე გაგრძელებს. Მე შეგახსენებთ, რომ 19 წლის კობა მახარაშვილს ტყვია, პირში აქვს ნასროლი და კეფა აქვს მას განგრეული. გორის სამხედრო ნაწილიდან გარდაცვლილი უკვე გადაასვენეს გურჯაანში საკუთარ საცხოვრებელ სახლში. მეზობლები თვითმკვლობის ვერსიას გამორიცხავენ, თავად ოჯახი ჟურნალისტებთან კომენტარს საერთოდ არაკეთებს. ახლა ჩვენს კორესპონდენტს თია ალავერდაშვილს ჩავთავთ პირდაპირ ეთერში. თია, რა ახალი ინფორმაცია არის გარდაცვლილ ჯარისკაცთან დაკავშირებით? ვიწყებ. Tia pierda pe deterșie. Ramatit, scoba maharașulis, gardațulele bișesahe, pojehi stăruie madah, lovle, magușin, guian sahamos, mașem de kșeit, uesrat, gardațulele, jariscați, მოგესალმებით, ამთა 19 წლის კობა მახარაშვილის გარდაცვალების შესახებ ოჯახის წევრებმა და ახლობლებმა მას შემდეგ შეიტყვეს, რაც 19 წლის ჯარისკაცი სგორის სამხედრო ნაწილიდან მშობლიურ სოფელში ჩამოასვენეს გუშინ გვიან საღამოს გახდა ეს ოჯახისთვის ცნობილი. როგორც ფაქტია ცნობილი, კობა მახარაშვილს ცეცხლსროლი იარაღით მიყენებული აქვს ჭრილობა პირში და მთლიანად განგრეული აქვს კეფისარე. მკვლელობა იყო თუ თვითმკვლობა მომხდარი შემთხვევა, ამაზე საუბარი არც ოჯახის წევრებს და არც ოფიციალურ უწყებას ჩვენთან არსულს, უფრო მეტიც გარდაცვლილის ოჯახის წევრები არ გვაძლევენ მუშაობის საშუალებას და ისინი კატეგორიულად მოითხოვენ ჟურნალისტებმა დავტოვოთ მათი საცხოვრებელი სახლის მიმდებარე ტერიტორიაც კი. თუმცა ჩვენ მაინც მოახერხეთ გარდაცვლილის მეზობლებთან გასაუბრება. ისინი ჩვენთან საუბარში ადასტურებენ, რომ კობა მახარაშვილი იყო მოწესრიგებული ახალგაზრდა და მას არანაირი საბაბი თვითმკვლობის ჩასადენად არ ჰქონდა. მით უმეტეს, მეზობლებისთვის ცნობილია ფაქტი, რომ გუშინ შუა დღისას, ანუ კობა მახარაშვილის გარდაცვალებამდე რამდენიმე საათით ადრე ის ტელეფონი დაუკავშირდა ოჯახის წევრებს და მათთვის არაფერი საეჭო არ უთქვამს. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ეს სინქრონები. Nu-ți არ ვიცი, ეს მოკლესო თუ თავი მოიკლავო, ორი ვერსია არ, ან მოკლეს ან თავი მოიკლავო და არ ვიცი რა რაზე და რის გულის თვითშილო, მე რა ვიცი. არ ვიცი, აი ნამდვილად ძალიან გამიკვირდა, რომ ძალიან უნდა და თუ სულა დილიდანი ამბობდა დედამისი, რომ არ გავჩერდებიო, ეტყობა რომ მოვიდნენ ეს უკალან გააჩომეს თუ აი ხო ასე არა. კობა მახარაშვილის გარდაცვალების ფაქტთან დაკავშირებით არანაირ კომენტარს არაკეთებს ჩვენთან ჟურნალისტებთან ოფიციალური უწყებაც. თუმცა კახეთის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით ცნობილია კიდევ ერთი საინტერესო დეტალი, რომ ჯარისკაცის გარდაცვალებამდე რამდენიმე დღით ადრე მან თავად მოითხოვა სამხედრო ნაწილის შეცვლა. რა გახდა ამ კონკრეტული მოთხოვნის მიზეზი, ამაზე როგორც უკვე აღნიშნა ოჯახი ჟურნალისტებთან არ საუბრობს. ცნობილია, რომ აღძრულია სისხლის სამართლის საქმე, გარდაცვლილს უკვე ჩაუტარდა სამედიცინო ნო ექსპერტიზა და მოკვლევას მომხდართან დაკავშირებით სამხედრო პოლიცია აწარმოებს. ეს იყო თია ალავერდაშვილი და პირდაპირ ჩართვა კახეთიდან. თავდაცვის ყოფილი მინისტრი გია ყარყარაშვილი ხელისუფლებას მოუწოდებს კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი პოლიტიკური ძალების რუსეთთან კავშირი დაასაბუთოს. ამ მოწოდებით ყარყარაშვილი უშიშროების საბჭოს მდივანს მიმართავს და აცხადებს, რომ თუ შესაბამისი დასაბუთება წარმოდგენილი იქნება, ის აუცილებლად გაემიჯნება ქართულ ოცნებას. ყარყარაშვილი იქვე დასცენს, რომ ხელისუფლება ცდილობს მოსახლეობასთან შეხვედრების მიზნით ჩასულ ქართული ოცნების წევრებს საკუთარ მხარდამჭერთა ჯგუფები დაახვედროს. ისინი კი ქართული ოცნების ლიდერებს ადგილობრივ მოსახლეობასთან შეხვედრის საშუალებას არაძლევენ. ყოფილი თავდაცვის მინისტრი დიპლომატიურ კორპუსს მიმართავს და შიდა ქართულში მომხდარ ინციდენტებთან დაკავშირებით დროულ რეაგირებას სთხოვს.
Giga Bokeria smina mi umartu Giga, odezgat vicnobdit ertvaenz da patricembit. Tu me damis abutebt ro kartuli otsneba. Irakli Alasania. Da tavisupal demokratebi, romlebits ar saarchevno subyektebi arian. Respublikuri partia. Tu me vinmi amas damis abutebs ro es politikuri subyektebi, es politikuri pirebi arian. Prorusuli interesebis gamtarebeli, mes sakveqnod mouzodeb qvela veterans, qvela chem tanamoazris ro ar dauchiron khari kartul otsnebs. Cartuș grupșii mușcăuba ceful regim și a gănește bolițoata chinezii. Istat să vei găsi naromosat tânăm şomle bizdat xoan izgamot dilidan vera gebnet. Ramdeni metotiste în axali droi bătim martoli se da mici gundiste vre bisha xodrat desrulda. Motivul bolivar cartuș grup sărat cei zleba metișe musavali mautano la tânche be biuja cei droulat gadairit xos. Canet xada ugulavam martoli gundiste vre tânche xodrat. Dresuat nobel xtebarom cartu bank is vicepresident is tânăm debo baze Irakli Zarkuadanishnes. Is eronuli bank is sarabizio comisie istaumș do. Marei Coromalits, manam de cartu bank samot mebda. Managementi shetsulis shemdeg prezident Nodar Javakhishvilis gardat cartu jgupshi sul 8 adamiani gaatavisuples, 8-ve matkani dziritadat departamentebis khelmzvaneli iqo. Dilit cartu jgupis tanamshovlebi gamotsxadit samsakhurshi uke dakhta batoni Vladimir Ugulava, es ari martveli, romelis danishna sasamartlom. Chatardam cire tatpiri, shekhta tanamshomlebs, gavisaobra, vitkharo, misi motivatsia da misi mizani aro, shemusavlebi gaizardos, mogeba miigos kartujgoba, kartubakva, romelsats gadarisqos byudzhetshi. Ai es mokle shekhvedra konda, amis shemdeg individualrat xteba tanamshomlebs da midis gatshnobis proces. ŠPS Elita Burts ისევ პრობლემები აქვს მეოთხე დღეა შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოში კომპანიის წარმომადგენლები სამი სატვირთო მანქანის გადაფორმებას ცდილობენ. Სატრანსპორტო საშუალებები ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე ალექსანდრ რონჟესმა ელიტა ბურჯისგან 30 ივნის შეიძინა. ელიტა ბურჯის წარმომადგენლის განმარტებით შეფერხება ხელოვნურად არის შექმნილი, თუმცა ამ ინფორმაციას მომსახურების სააგენტოს თბილისის სამმართველოს ხელმძღვანელი კატეგორიულად უარყოფს. Ucrian probleme. Argoporbebien, kakidul, mancale. Romelic, are kakidul, os dat, ivnis. Domnul Baesel, Arans, Gamatul, programata, verba potseve, osaporebas, iudul, iudul. Kedis raionis sopal sihalidzebis mosakhleobis pretenziebis soplis dakhmarebis programis tanxa aramiznobrivat daikharja atskhadeben adgelobrivebi. Shashan arasrulad garemontebul skola sheketeba tselsats sjirdeba. Titkmis tsarielia soplis ambulatoria. Sihalidzebs aremsakhureba transportis. Me tavad merisis temis soplis problemebi nakhet uke chvens reportashshi. Sopelsi Khalidzeebis mosakhleoba irtsmneba rom soplis dakhmarebis programis parglebshi gamoqopili tanha aramiznobrivat ikharjeba. Gasul tsals Sikhalidzeebis daqqibit skola sadzirkveli gamoutsvales da kedlebi sheghebes. Tumtsa ukhariskhot shesrulebuli samushaoebis gamo skolas remonti tsels isev sjirdeba. Daqqibiden tsels gamoitsleba khen garemonteb khenmevelt es skola gamoitsleba kar panjrebi da albat amietekset კალოპოჩი ჩააყენებ. თანხა იყო ბევრი გამოყოფილი გასულს და ის თანხა რომ ყველა მოხმარებოდა, ამას მეორე საათული ცეკრებოდა გაკეთებული. არა მოხმარებულა და როგორც ხედავ პროგრესა. Soplis mkhardaqeris programit garemont da ambulatoriats, sadats amjemat tsarieli matsivari randomime sakhis medikamenti da medis mier chezeneli tsnevis sazomi aparatia. Igi ambobs ro medikamentebsats umetesat tavat 250 lariani khelfasidan qidulobs. Me rogorts punkti soplis samtveshi 1 mitsels saministrodan aizamlebis igi. Samtveshi 1 da danarchenshi chven qidulobt. Chven khelfasit. Kvaks ambulatoria gaketebulia qvelaferi galamazebulia, magram shit. Rame argor. Merisis temis rtsmnebuli Roan Tsitelaze im adamianebis vinaobit daintereseda vin soplis problemebze kvesaobra. Is uarqobs tanxis aramiznobrivat kharjvas da meichnevs rom soplis mkhardaqeris programa Sikhalidzeebshi tsarmatebis ganxortsielda. Faktia rom is tanxa romelis gamoqopilia dit problemas veshvelis. Magram is tanxa rats gamoqopili iqo is daikharja miznobrivat. Sikhalidzeebis mtskhovrebt utransportobats atsuxebda kilometrebis gavla fekhit uzevt. Isini imedovneben rom problemebze saobari mat samsakhurebidan datkhomnis an sva sirtuleebis mizezi ar gaxdeba.
Ես արի սախալի սամզա, իսով պերդապեր հետերշի ուբրունդավիտ կերձո սկոլա միլենիումը, իսով վերգայի արը ավտորիզացիա կոմիսիամ ռոմելից ծերտմետի սաջորո սկոլի սակետ խսկանի խիլովդա խարվոզեպիս գամուստորեպիս Programașii ar să bule harveze biscamodai hura. Kala Kustavši sahezegua politiguri niștit, sasaulodața se bulebe bis, hemzoanele bis, da, tuito sasaulodața se bulebe bis, tahuruis pacti, sakme imașero, bidzina Ivanișulis, kamučeni, șemdec, scola mileniu, mikna, tahurulis, helisuplevus, sidan, vinaidan, scola mileniu, bis, kerzo scolis, directori, gahlaut, firma Atus, hemzoanelis, beugle. Es Atuaris, bidzina Ivanișulis, business partneri. Veșe, pe care finanțul e problema, crediti, romelic, epsi, atas. Svar svirtiti, tveši. Sama sot muzda to tmeti atasilari, pak svahe bili prokredit banki, da. Ai amis gadahta svere, gadahta mičir sali. Skola peri korat me onda zalijan mo ulodnelat, čujen mo onit skola še, ukur skola tis, da uce koje u nebijanu skola i hureba. Et me onda esi ko trauma aromato šoble bis tis, aromato pavša bis tis esi ko piko udite si psikologi u trauma. Საპროტესტო აქცია გურჯაანის რაიონში სოფალ ვაჩნაძეაში მცხოვრები გლეხები ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებენ. ისინი ამბობენ, რომ ათეულობით ტონა ადამი ბაღებში ფუჭდება. გლეხები სოფლის მეურნეობის სამინისტროსაგან მოსავლის რეალიზაციაში დახმარებას ითხოვენ. ისინი ამბობენ, რომ მათთვის შემოსავლის ერთადერთი წყარო სწორედ ატმის ბაღებია, თუმცა ისინი დღეს 1 კილოგრამ ატამს 10 თეთრადაც კი ვერყიდიან. Ra problema ki samagro eti vetra ghi eti lari me ertas ras ya tildra benzini mi daro tsavide randomi vetra una gavkido ro me moiqono akamde ro me tsavide da moide mosovali moiqono 10 tselitsadi ak pirdeba vanshmashuli eshenem da sakosero kakhala arali gurjarshi bitom gaxtsna sadari aba igitxe sadari sakosero kakhala are da mosovali 10 magi da 100 magi ai ra una kras khalk მერე გამოსავალი ისე რო ყურადღება არ აქვს, კაცო არავინ არ უნდა არსებობდეს, რომ პატრონობა გაგვიწიოს, რომ როგორმე გავყიდოთ. კარგი კაპიკებშიც რო ვერავყიდეთ, იმოცკაპიკათაც ვერავყიდეთ. საკადრო ცვლილებები ყაზბეგის გამგეობასა და საკრებულოში უკვე ცნობილი არის, რომ გამგებელი ვიქროტ სუჯაშვილი, რომელიც ამ თანამდებობაზე 2010 წლიდან მუშაობდა, დავით ხუდუშაურმა ჩაანაცვლა. მანამდე კი ხუდუშაური ყაზბეგის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე იყო. საკრებულოს თავმჯდომარის პოსტზე კი, რომელსაც ამ დრომდე გოჩა მალანია იკავებდა, დავით ხუციშვილი დანიშნეს. ის რაიონის 29 საარჩევნო ოლქის მაჟორიტარი იყო ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. მოსახლეობისთვის თანამდებობის ახალი პირები ოფიციალურად ჯერ არ წარუდგენიათ. Ახლა კი უცხოეთის ახალი ამბები. პაკისტანში ბალუჩისტანის პროვინციაში მიტინგზე აფეთქებას 6 ადამიანი ამსხვერპლა, მათ შორის არის 8 წლის ბავშვი. ტერაქტი მაშინ მოხდა, როდესაც ავამის ეროვნული პარტია მხარდამჭერებთან შეხვედრას მართავდა. დაღუპულთა შორის არის პარტიის ლიდერიც, ასევე დაშავდა 12 ადამიანი, მათ შორის პარტიის პრეზიდენტი და მისი მეუღლე. პოლიციის ინფორმაციით, ბომბის სცენის უკან ველოსიპედზე იყო დამონტაჟებული. ბალუჩისტანის რეგიონში, რომელიც ირანსა და ავღანეთს ესაზღვრება, სეპარატიზმისა და ტერაქტების ფაქტები განსაკუთრებით ხშირია. Incidentidan randomime saatchi shemtkhovis adgolze Pakistanis premier ministrits chavida. Silvio Berlusconi ki politikashi brundeba 7-tiani pauzis shemdeg italieli politikosi 2013 tslis saparlamento archevnebshi premier ministrat iqris kens. Es informatsia Berlusconis partiis saparlamento fraktsiis liderma ofitsialura daadasturo. Silvio Berlusconi 20-tiani politikuri karieris ganmavlobashi premier ministris samjer iqo. Politikashi qopnis tslebshi mis tsinaamdeg sakme korruptsiis braldebit ramdenjerme aghizra, tumtsa qvelo shemtkhovashi qopili premieri dausjeli darcha. Bolos Berlusconi mtavrobas 2008 tslidan 2011 წლამდე მართავდა. Berlusconi-ის 20 წლიანი მმართველობის შემდეგ ნახეთ ქვეყანა სადამდე მივიდა. მისი დაბრუნება დროის დაკარგვა იქნება. ის ახალს ვერაფერს შემოგთავაზებს. მისი ერა დამთავრდა. მექსიკისა და ამერიკის საზღვარზე ნარკო კონტრაბანდისთვის განკუთვნილი ორი გვირაბი იპოვეს. 16 მეტრის სიღრმეში 200 მეტრიანი მშენებლობა შეერთებულ შტატებში დიდი ოდენობით ნარკოტიკების გადასატანად იყო განკუთვნილი. ერთი გვირაბი მექსიკის ქარხანას კალიფორნიის ქალაქ სან-დიეგოსთან აკავშირებს. მეორე გვირაბის მშენებლობა კი ჯერ ისევ დაუსრულებელია. სამართალდამცავებმა უკვე დააკავეს სამი ეჭვმიტანილი.
Barack Obama's escort is the first lady to be killed in the Washington Post. Information: Police in Maromelis escort is motorcycle Martavs. The first Michelle Obama's mobile colleagues mobile reports that the photo was taken the administration სამსახურში გადაიყვანეს ბოლო მონაცემებით ის დაკავებული ჯერ არ არის. Სამხრეთ კორეაში Hyundai-ის თანამშრომლები გაიფიცნენ. Ათასობით ადამიანი გიგანტური ავტომწარმოებლისგან სამუშაო პირობების გაუმჯობესებას მოითხოვს. Აქციის მონაწილეები სამუშაო საათების ანაზღაურებასთან შეუსაბამობას აპროტესტებენ. Პროფკავშირების ორგანიზებით 8 საათიანი მჯდომარე აქცია ქალაქ Ulsan-ში Hyundai-ის საწარმოსთან გაიმართა. Გაფიცვამ კომპანია $76 მილიონი დააზარალა. Da gamushobis bolos akamorchelodze tslisa uketeso romanis avtori Rezo Chayishvili patasha mogia da kidav 6 gamarjvebuli Rustavalis teatrshi Sabas premiis laureatebe gamoavlines. Rigit 19 dajoldobis tseremoniaze sul 9 nominanti dasakhelda titolma madganva Sabas spetsialuri prizi da Puladi jildo miigo. Literaturi premia Saba 2011 tslis sauketeso romanisatvis gadaechema akamorchelodze. Lista უკეთესო romanis ავტორად საბას დაჯილდოების ცერემონიაზე აკა მორჩილაძე დასახელდა რომანისთვის ობოლე. Ავიცი ცოტა მეუხერხოა და მეორე ცოტა ბევრი მეუხერხო 11 მალბარი მე მეუხერხულება და დავარებეთ. საუკეთესო პოეტური კრებულისათვის გადაეცემა პაატა შამუგია. საუკეთესო პოეტური კრებულისთვის დაუჯდომელი პრიზი პაატა შამუგია სერგო. საუკეთესო პიესისათვის გადაეცემა ლაშაბუღა. Navigatori Lasha Buhadzis is piesa aghmoshta, romelits sabaze 2011 წლის საუკეთესო პიესად დასახელდა. Ეს არის მეოთხე ჩემი საბა. ცოტა უხერხულად გრძნობ თავს, მაგრამ ნუ არა, ნუ უხერხულად რა თვასა ისეთ ეხა, ნუ ყოველ შემთხვევაში რაღაცნაირად ყოველთვის მინდა რომ არ ჩამოვრჩე მე სამ პროცესებს. Გამოვლინდნენ გამარჯვებული დებიუტანტებიც, სალომე ბენიძე და ეკატერინე ტოგონიძე. Ეს არის არაჩვეულებრივი განცდა. Ყველა ჩემს კოლეგას ვუსურვებ, რომ გამოსცადოს. Წელს საბა შარშანდელისგან განსხვავებით რვის ნაცვლად 9 ნომინაციით ჩატარდა. ორგანიზატორებმა ძველ ნომინაციებს წლის საუკეთესო კრიტიკის ნომინაციაც დაამატეს, რომლის გამარჯვებული ლევან ბრეგაძე გახდა. საბას სპეციალური პრიზი ლიტერატურის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის კი რაზო ჭეიშვილმა მიიღო. თვითონ ფაქტია ეს პაულოდნელი, რომ ქართული ლიტერატურა, საერთოდ ლიტერატურა ასეთი დღესასწაული აქვს წელზე ერთ ხერტო შირა. ხოდა მე ძალიან გახარებული ვარ კიდე. Sabas გამარჯვებულები რუსთაველის თეატრში გუშინ 57 ფინალისტიდან შეირჩა. გამარჯვებულებს პრიზების გარდა ფულადი პრემიებიც გადაეცათ. ტიბისი ბანკის საპრემიერო ფონდი 40000 ლარს შეადგენდა. Ახალი სამზე ამი დასრულებული არის. Დაგვაოდეთ ერთმანეთს უკვე 18 საათზე ხვდებით.